დაფნის ფოთლის ექსპორტმა ძელს ქვეყანას სოლიდური შემოსავალი მოუტანა. Პოზიტიური დინამიკა 2015 წლიდან შეინიშნება და სწორედ ამის საფუძველზე მეწარმეთა მხარდასაჭერად სახელმწიფოს არაერთი დამხმარე პროექტი არსებობს. ვაკო ბეზურნიშვილის სიუჟეტი. ეს არის დაფნის თესლი. ავთანდილ ქირიას 30 წელზე მეტია საკარმი დამონაკვეთზე დაფნის პლანტაცია აქვს. 3000 კვადრატულ მეტრ ფართობზე გაშენებულ დაფნის ფოთოლს ხობელი ფერმერი ადგილობრივ ბაზარზე ყიდის, თუმცა სამომავლო გაფართოების მიზნით სახელმწიფო პროგრამაში ჩართვას გეგმავს. სურვილი მაქვს დანერგე მომავალში მივიღო მონაწილეობა და ეს რაც არის ჩემი ხელით გაშენებული უფრო მეც გავზრი მოსახლეობა თითოეული ჩვენთაგანი გზნობთ ამას მოსამთავრობისგან მხარდაჭერას არაერთი პროექტები იყო ამ მთავრობისგან. სოფლის განვითარების სააგენტოს დახმარებით არაერთი პროგრამა ხორციელდება. სახელმწიფო პროგრამის დანერგე მომავლის ფარგლებში 2015 წლიდან დაფნის კულტურის დარგში 345 ბენეფიციარს გაუფორმდა ხელშეკრულება. ინვესტიციის ოდენობა 26 მილიონ ლარს აჭარბებს, საიდანაც სააგენტოს თანადაფინანსება 18 მილიონამდე ლარი შეადგინა. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტი 2013 წლიდან ფუნქციონირებს. ამ პროექტის ერთ-ერთი ბენეფიციარია სენაკის დაფნის გადამამუშავებელი საწარმო ლაურუსის დირექტორი ივანე ჯალაღონია. პროექტის ჯამური ღირებულება 429000 ლარია, საიდანაც 247000 ლარი აგროკრედიტმა დაუფინანსა და დღეს საწარმოში 130 ადგილობრივ მცხოვრებს ამუშავებს. ეროვნულმა ბანკმა დაუშვა ასეთი საბანკო პროდუქტი იაფი კრედიტის პროგრამიდან წლიური 2-3%-ია სეს და ისეთი გათვლით, რომ 36 თვე არის საშეღავათო პერიოდი. პროფესიულად მომუშავე ადამიანის ხელში 37 თვიდან თვითონ ამ პროდუქციას შეუძლია ეს გაისტუბროს. ბოლო წლებში საქართველოდან ექსპორტის მაჩვენებელიც გაიზარდა. დაფნის ექსპორტის ზრდა 2015 წლიდან დაიწყო და უკვე 2023 წელს ქართული დაფნა 19 ქვეყანას მიეწოდა. მიმდინარე წლის მხოლოდ 7 თვის მონაცემებით დაფნის ფოთლის რეკორდული 26 მილიონი დოლარის ექსპორტი განხორციელდა. მხოლოდ შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში 7 მილიონ ლარზე მეტის ეს ხერი გაცემული, სააგენტოს თანადაფინანსება 2 მილიონ ლარს აღემატება. იქიდან გამომდინარე, რომ ეს კულტურა საქართველოში მნიშვნელოვანია და დარგს ჭირდება განვითარება, ჩვენ მომავალშიც სხვადასხვა პროექტებით თუ პროგრამებით მხარს დაუჭერთ დარგის განვითარებას. დაფნის ექსპორტის უდიდესი წილი ჩინეთზე მოდის. საექსპორტო ქვეყნების სიაშია ასევე თურქეთი, რუსეთი და უკრაინა.